Fond Ghiasa Zogado Basakartolos Office, Shisa Marasam Toro Organization, Tbilisi's Budgetis Monitoring is Shuale Durishe de Gebigamua Querna. Levisha de Gebis Mihadu, Tedakalakis Budget, or at a Tertmet Tormets, Lepsishem Sirebulia. Sazogado Bruvits, Esrigis, Daswis, Daswanabis, the Culturally Project, Bisharjebis, Quetris, Disponsation, Sirebulia, Garemus, Daswis, Ganat Lebis, Janda Suisada Mokalaketa, Social Rid, Daswis, P. Dapina Seba, Pujechi, Data, Radara, Gats Early, Janda Suisada Social Rid, Daswis, Harjebi, that Samedicino, Momsa, Hure, Bastan. Დაკავშირებული ხარჯების შესაძლებ ინფორმაციის მოძიებას ართულებს. Სარეზერვო ფონდიდან თანხების ხარჯვა არ ექვემდებარება სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობას. მნიშვნელოვანი თანხის არაგამჭვირვალე და არამიზნობრივი ხარჯვა შესაძლებლობას იძლევა. Მონიტორინგის საბოლოო შედეგები წლის ბოლოს გახდება ცნობილი. Მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის, ვთქვათ, პროგრამული, შეიძლება გაცილებით გაცილებით მეტ კითხვას ინფორმატით, რომელიც მას აქვს. სამწუხაროდ ის, ვთქვათ, აქ მიზნების და პრიორიტეტების მიღწევაზე აბსოლუტურად შეუძლებელია ლაპარაკი 2012 წლის თბილისის ბიუჯეტზე. Ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უფრო დიდი არის რისკი იმისა, რომ ანუ გამჭვირვალების ხარისხი იყოს დაბალი, პლუს ამას თუ ვიტყვით, რომ ამ სარეზერვო ფონდიდან გაწეული თანხების მხოლოდ ჯამური მოცულობის ასახვა ხდება თბილისის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ზოგადად გამჭვირვალების ხარისხს ამცირებს. Როდესაც კვლევა ეხება თბილისის ბიუჯეტის მონიტორინგს, თბილისის მერიიდან და ანუ ის ადამიანები, ვისაც ეს უშუალოდ ეხებათ, ალბათ უმჯობესია, რომ ესწრებოდნენ ესეთ ღონისძიებებს, რათა თავად მოისმინონ ის ხარვეზები და პრობლემები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ და რასაც ჩვენ მივუთითებთ.